ღერცე ერისთავი. ეს უდიდესი პიროვნება. ჩვენ რომ ის შეცახა მეორე რომ ვიცოდეთ დაწონებული ვარ წვიდანად იქნებოდა შერაცხილი. ღერცე ერისთავი, რომელმაც ორი უდიდესი ადამიანი აღზარდა. ქრისტიანება, ესე იგი გრიგოლ ხანს, ესე იგი აბოთილელი და გრიგოლ. პატრო? აბოთილელი და გრიგოლ. აბოთილელი და გრიგოლ ხავსელი წარმოიდგინეთ ახლა ორი უდიდესი წვიდა რაღაც იმ ეპოქის საქართველოს მთლიანად ესე იგი შეცვალეს, გადაარჩინეს და ბევრ სხვა ღირსებასთან ერთად თუნდაც იგივე წვიდა გრიგოლ ხავსელმა პოლიტიკურ ასპარეზზე გამოიყვანა ბაგრატიონები, რომლებიც 9 საუკუნის განმავლობაში წინ მიუძღოდნენ ამ ქარტახილებში, ამ უბედურებებში, ამ ომებში, ვაებებში და დევნა შევიწროებებში საქართველოს. და მოიყვანეს მე-19 საუკუნემდე. ერთ-ერთი ასეთი უდიდესი პიროვნება გახლავთ, ჩემო ძვირფასებო, ეს აშუშად პირადად ჩემთვის. და აი რა მაძლევს ამის თქმის უფლებას.